ეს ნიშნავს პირველ რიგში იმას, რომ ტოტალიტარული დიქტატურის დამყარება სურთ, სადაც ადამიანებს შეიძლება შეხედულებების გამოსჯიდნენ. მაგალითად 1924 წელს, ან 1935 წელს, ან 1958 წელს საქართველოში ვინმეს რომ ეთქვა, რომ ის არ ცნობს საბჭოთა კავშირს და საბჭოთა კავშირის მთავრობას, ეს უფრო საინტერესოა, ასეთ ადამიანსაც დააჯიდნენ საბჭოთა კავშირში, ხო, საბჭოთა კავშირი იყო, საბჭოთა რუსეთი იყო ტოტალიტარული სახელმწიფო. ეს მაგალითი, რომელიც დღეს ყობახიძე მოიტანა, ყურით მოთრეული მაგალითია, წმინდა წყლის დემაგოგია. რუსეთი და 4 სახელმწიფო კიდევ არ ცნობს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ისინი ცნობენ ქართულ ოცნებას, როგორც საქართველოს მთავრობას. ისინი ცნობენ უკანასკნელი საპარლამენტო არჩევნების შედეგებს. ისინი ცნობენ გაყალბებულ არჩევნებს. მიაქციეთ ყურადღება, ისინი არ ცნობენ საქართველოს სახელმწიფოს საერთაშორისო სამართლის მიხედვით იმ ტერიტორიულ ფარგლებში, რა ტერიტორიულ საზღვრებში და ფარგლებში საქართველო არის აღიარებული. ფაქტობრივად ისინი არ ცნობენ საქართველოს სახელმწიფოს, მაგრამ ცნობენ ქართულ ოცნებას როგორც საქართველოს მთავრობას. ის ადამიანები, რომლებიც ეჭქვეშ აყენებენ არჩევნების შედეგებს, არ ცნობენ ამ არჩევნების შედეგებს. მიაჩნიათ, რომ არჩევნები იყო გაყალბებული. ამას მარტო საქართველოს მოქალაქეები არ ამბობენ. ამას ამბობენ საერთაშორისო ორგანიზაციები, ამას ამბობენ ის სახელმწიფოები, რომლებიც ცნობენ საქართველოს საერთაშორისო სამართლის მიხედვით აღიარებულ ტერიტორიულ საზღვრებში. ნახეთ, ეს ქვეყნები და საქართველოს მოქალაქეები ცნობენ საქართველოს მის ტერიტორიულ საზღვრებში, ანუ ცნობენ საქართველოს სახელმწიფოს, მაგრამ არ ცნობენ გაყალბებულ არჩევნებს. ეს ორი სხვადასხვა რამეა. ყობახიძეს უნდა რომ დემაგოგიურად ეს ერთმანეთში არიოს, შექმნას ეს ბუნდოვანება და გაყიდოს შემდეგ ეს პროპაგანდა. ჩვენ ვცნობთ საქართველოს სახელმწიფოს, ჩვენ არ ვეთანხმებით ყობახიძეს და ქართულ ოცნებას ბოდიშის კამპანიაში, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს სახელმწიფოს გაუქმებას, საქართველოს დანაშაულის აღიარებას, მერე ყველა მიმყოლი შედეგებით. პირიქით, ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომელიც ცნობს საქართველოს სახელმწიფოს, ცნობს სახელმწიფოს ინსტიტუტებს, ჩვენ ვცდილობთ, რომ დავიცვათ საქართველოს სახელმწიფო ინსტიტუტები, რომელიც მიიტაცა ქართულმა ოცნებამ, რასაც საქართველოს მოქალაქეები და საერთაშორისო თანამეგობრობა რუსეთის და იმ 4 ქვეყნის გარდა არ ცნობს, არის არჩევნების ლეგიტიმური შედეგები. ჩვენ ვთვლით, რომ ეს არჩევნები არ იყო სამართლიანი, არ იყო დემოკრატიული, არ იყო თავისუფალი, ადამიანებს ხელი შეეშალათ საკუთარი ნების თავისუფლად, პირდაპირ და ფარულად გამოხატვაში, ამის არცნობაზეა საუბარი და არა სახელმწიფო ინსტიტუტების და არა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და არა საქართველოს სახელმწიფოსი. საქართველოს სახელმწიფოს ვიმეორებ, არ ცნობს რუსეთი და კიდევ 4 ქვეყანა, საქართველოს სახელმწიფოს ტერიტორიულ მთლიანობას არ ცნობს ჰამასი, რომლის გვერდითაც დისკომფორტის გარეშე იდგა ბატონი ყობახიძე ირანში და თანაც ორჯერ. ანუ ყობახიძე ცდილობს, რომ ეხლა რაღაცები ერთმანეთში არიოს და მოატყუოს საქართველოს მოქალაქეები, მაგრამ არ გონია, რომ ეს პროპაგანდა გამოვიდეს. კი ბატონო, ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ რაღაცა კონკრეტულ შედეგამდე შეიძლება არ მივიდეს ეს კანონი, რომელიც რაღაც აი ბევრი ჩანაწერი თითქოს სხვადასხვანაირად არის მორგებული სხვადასხვა პირებზე, ხომ? აი მაგალითად სალომე ზურაბიშვილის ნაწილთან დაკავშირებითაც იყო საუბარი, რაღაც ჩანაწერია, რომ დაისჯება ასევე პირი, რომელიც რაღაცა საკუთარ თავს წარმოადგენს თვითნებურად საჯაროდ როგორც საქართველოს ხელისუფალს. და ბევრმა ჩათვალა, რომ ეს ზურაბიშვილს ეხება, რომელიც ამბობს, რომ ის არის ლეგიტიმური პრეზიდენტი, განსხვავებით მიხეილ ყაველაშვილისგან, რომელსაც არალეგიტიმურ პრეზიდენტად მოიხსენიებს.
ანუ ნებისმიერი ბავშვი, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც იტყვის, რომ ის არის საქართველოს პრეზიდენტი, ამ კანონის მიხედვით იქნება დასჯილი. ხვდებით რა აბსურდთან გვაქვს საქმე, ანუ ნებისმიერ ტოტალიტარულ სახელმწიფოში ასე ხდება, ასე ხდებოდა საბჭოთა რუსეთში, ასე ხდებოდა კომუნისტურ რუსეთში, ასე ხდებოდა ნაცისტურ გერმანიაში, ასე ხდებოდა ფაშისტურ იტალიაში. ადამიანს გამოუგონებენ ნებისმიერ მიზეზს თუ ამ ადამიანის დასჯა სურთ. ნებისმიერი ადამიანი შეიძლება დააკავონ, ნებისმიერი ადამიანი შეიძლება გაუშვან გრძელვადიან სასჯელზე ციხეში. საბჭოთა კავშირში ადამიანებს რომ ჟიდნენ კანონი ჰქონდათ საფუძვლად გამოყენებული. ვინმეს ასე ქუჩაში კი არ წავლებდნენ ხელს და გაუშვებდნენ გულაგში. ასე არ ხდებოდა. იმ ადამიანების მიმართაც, ვისაც მრავალი წლით უშვებდნენ ციმბირში, იმ ადამიანების მიმართაც გამოყენებული იყო კანონი. კანონი ერქვა იმასაც, რასაც ამ ადამიანებს მიუსადაგებდნენ ხოლმე. მიხეილ ჯავახიშვილი სხვა რამის გამო კი არ არის დასჯილი, სხვა ქვეყნის ინტერესებს ემსახურებოდაო. ტიციან ტაბიძე სხვა ქვეყნის სამსახური ედებოდა ბრალად. ყველა ის ადამიანი, რომელიც ბრწყინვალე ქართველი მოაზროვნეები და ხელოვანი, რომელიც სხვადასხვა დროს დასაჯეს საბჭოთა რუსეთში, ყველა ამ ადამიანის მიმართ გამოყენებული იყო რაღაცა კანონიერი საფუძველი, რაღაცა სისხლის სამართლის კოდექსის რომელიღაც მუხლი. ანუ ამ ინიციატივით რა უნდათ, რომ შეხედულებები დაისაჯოს. თუ ადამიანს გააჩნია რაღაც აზრი, ამ აზრის გამო შეიძლება დაისაჯოს. ხო, ტოტალიტარული დიქტატურის დამყარება არის ამ ახალი საკანონმდებლო ინიციატივის მიზანი. ანუ ნებისმიერი ადამიანი შეიძლება, რა ვიცი, აი ვიღაცა დათვრა და თქვა, რომ ის არის საქართველოს მეფე. ის შეიძლება სხვა თანამეინახემ დააბეზღოს, ან არ ვიცი, ყველგან კამერებია და ყველგან რაღაცას იწერენ და აი ამ წინადადების გამო მაშინ ეს საქციელი გამოდის დასჯადი. ტოტალიტარულ რეჟიმებს არ აქვს ლოგიკა, ტყუილს, სიცრუეს არ აქვს ლოგიკა. ნუ ვეძებთ ლოგიკას სიცრუეში, ნუ ვეძებთ ლოგიკას ტყუილში, ნუ ვეძებთ ლოგიკას ბოლშევიზმში, ნუ ვეძებთ ლოგიკას ტოტალიტარიზმში. ნებისმიერი ადამიანის დასჯა შეუძლიათ ნებისმიერი მიზეზით, თողონდ კანონს დაუდებენ აუცილებლად საფუძვლად. ადამიანებს რო ხრეთნენ იმის უბრალოდ კი არ წაიყვანდნენ ქუჩიდან და დახრედნენ, არა, ამბობდნენ, რომ აი ამ კანონის, აი ამ კოდექსის ამა და მუხლის მიხედვით ხდება ადამიანების გასამართლება და ამის მიხედვით მიესაჯათ სიკვდილი. ეხლაც ამას ვქნია, ანუ საქართველო ყალიბდება ტოტალიტარულ სახელმწიფოდ. რეალურად ჩვენ ეხლა გვიშლიან რას, ანუ გვიზღუდავენ რას, გამოხატვას გვიზღუდავენ, რომ გქონდეს განსხვავებული შეხედულება, ამას გვიზღუდავენ. მიტაცებული აქვს მთელი სახელმწიფო, მიტაცებული აქვს ყველა სახელმწიფო ინსტიტუტი. პირიქით, ჩვენ საქართველოს მოქალაქეები ვცდილობთ, რომ სახელმწიფო დავიბრუნოთ, ვცდილობთ, რომ ქართული ოცნება დავაბრუნოთ კონსტიტუციის ჩარჩოებში. ვინ არღვევს საქართველოს კონსტიტუციას? ის მოქალაქეები, ვინც პროტესტზე დგანან, თუ ქართული ოცნება, რომელიც მაგალითად კონკრეტულად არ ასრულებს კონსტიტუციის 78 მუხლს, რომელიც საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციაზე საუბრობს და მათ ავალდებულებს, რომ ამისთვის ყველაფერი გააკეთონ, ხო? ვინ არღვევს საქართველოს კონსტიტუციას? პროტესტის მონაწილეები თუ ქართული ოცნება? ამ საკანონმდებლო ინიციატივით, ხო? მაშინ თავად ბიძინა ივანიშვილი უნდა დასაჯონ. ის არის პირველი, ვინც არ ცნობს სახელმწიფო ინსტიტუტებს. ის არის ადამიანი, რომელიც მათივე აღიარებით თვითონ ნიშნავს და უშვებს პრემიერ-მინისტრებს. ამით ხო ირღვევა საქართველოს კონსტიტუცია. ამით ხომ უდიერა თუ რა ვიცი, იგნორირება სრული უგულებელყოფა ხდება სახელმწიფო ინსტიტუტების. ამით ხო ხდება საქართველოს კონსტიტუციის გადათელვა. ვინ არის ის, ვინც არ აღიარებს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას? ვინ დაიწყო ბოდიშის კამპანია? ვის რუკებზე აღარ ჩანს აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი და არაერთი ასეთი რუკა გაეპარათ მათსავე პროპაგანდისტულ არხებზე. მე კი არა და ჩემი თანამოქალაქეები კი არა.
ქართული ოცნებაა, ვინც არ ღვევს საქართველოს კონსტიტუციას, ვინც არ ცნობს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ვინც დაიწყო მაგალითად აი ეს ბოდიშის კამპანია საბოლოო ჯამში სადამდე მიგვიყვანს აფხაზეთის საერთაშორისო აღიარებამდე. ვინ აუქმებს სოხუმის უნივერსიტეტს? სოხუმის უნივერსიტეტი არის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უნივერსიტეტი. სოხუმის უნივერსიტეტი მიბმული არის აფხაზეთის პრობლემასთან. სოხუმის უნივერსიტეტს ეხლა რომ აუქმებენ და ისე ექცევიან როგორც თბილისის რომელიღაცა ერთ უნივერსიტეტს, ეს არის ზუსტად საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ სიარული. ამას ვინ აკეთებს? პროტესტის მონაწილეები თუ ქართული ოცნება? კი ბატონო, გასაგებია. მადლობა ბატონო